ნატურალური, ჯანსაღი, გემრიელი და ხარისხიანი რძის პროდუქტები მეგლესგან. გაზინჯეთ. რუბრიკის სპონსორია რძის პროდუქტების კომპანია მეგლე. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა, შეგახსენებთ ვიყოფები რესტორან ქარვასლაში. დღეს უგემრიელესი ქათმის ფილე ჰოლანდიური ყველით მზადდება. მოკლედ, დამკერძისთვის დაგვჭირდება შემდეგი ინგრედიენტები: ქათმის ფილე, ხამა სოკო, ჰოლანდიური ყველი, პომიდორი, ლიმონი, სოიო სოუსი, ზეთი, მარილი, პილპილი. პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, გიორგიმ დაამუშავა ქათმის ფილე, გაჭრა შუაზე, გახსნა, მერე ოდნავ დაბეგვა, მოაყარა პილპილი, მარილი და გაამზადა შესაძვლად, ასევე დაჭრა სოკო, დაჭრა პომიდორი, რომელიც ტაფაში უნდა მოხდეს ქათამთან ერთად. ჩვენ გვაქვს აქვე ჩვენი მდნარი. ჩამოვხეხოთ. სახლის პირობებში შეგვიძლია დავადნოთ ზედ ჩვენ ქათმის ფილეს. ჩვენი ფილე შეიწვა უკვე, ვაწყობთ სოკოს, ვიღებთ პომიდორს, რომელიც წეღან დავჭერით და ვიღებთ ჩვენ მდნარ ყველს. დააყარეთ ესე ლამაზად და ცოტა ხანი რომ ჩვენი ყველი ჩამოდნეს, ესე მოვათავსებთ. მაშ ასე, როგორც ხედავთ, ჩვენი ქათმის ფილე შეიწვა. მოკლედ, ეხლა სანამ ცხელია, ჩვენ უცბად უნდა დავამზადოთ დრესინგი. მაიონეზი, ცოტა წყალი, დაღირღილი წიწაკა და ჩვენი ძმარი. შავ ბალზამიკოს. ქინძის ძირები ძალიან გემრიელია, ამიტომაც უფრო მძაფრი გემო აქვს ძირს, ხო, ვიდრე სიტყვაზე ფოთლებს. დრესინგი უკვე მზად არის. ძალიან მადლისამძღვრელია, ალბათ დამეთანხმებით. ჩვენი ხორცი, ასე ვთქვათ, დატვირთულია ბოსტნეულით. დღევანდელ ჩვენ კეთში აღსანიშნავია ის, რომ სოკოს არომატი მთლიანად გაიჟღინთა ქათმის ფილე და მისცა რაღაცა განსაკუთრებული გემო. ამ ეტაპზე დავამშვიდობოთ მაყურებელს, დიდი მადლობა გიორგი. შეგახსენებთ, რუბრიკის სპონსორია ევროპაში ერთ-ერთი პოპულარული რძის პროდუქტების კომპანია მეგლე, რომელიც დამზადებულია უმაღლესი ხარისხის ინგრედიენტებისგან. მიირთვით მეგლე. ნატურალური, ჯანსაღი, გემრიელი და ხარისხიანი რძის პროდუქტები მეგლესგან. გაზინჯეთ. რუბრიკის სპონსორია რძის პროდუქტების კომპანია მეგლე.